ნებისმიერი ბრალდება, რომელიც კეთდება წინასაარჩევნოდ და უკავშირდება ძალადობის გამოყენების შესაძლებლობას ან მის წინასწარმეტყველებას საჭიროებს ყურადღების მიქცევას. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში თავისუფალი დემოკრატების ლიდერის განცხადებას ასე პასუხობს. ჯონ ბასის თქმით, კონკრეტულ საარჩევნო ციკლში და დემოკრატიულ საზოგადოებაში ძალადობის ადგილი არ არის და ძალადობრივი გარემოს შექმნის პრევენციისათვის ყველა მხარემ შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა უნდა უზრუნველყოს. ელჩი ყველა მხარეს მოუწოდებს პასუხისმგებლობით მოეკიდოს ამ საკითხს არისაუბროს ისეთ ბრალდებებზე, რომლებიც არ იქნება ფართო საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი ფაქტებით გამყარებული. ამავე დროს საქართველოში შეერთებული შტატების ელჩი საკუთარ განცხადებასაც განმარტავს. ჯონ ბასი აღნიშნავს, რომ სოციალურ ქსელ Facebook-ით გავრცელებული მისი კომენტარი კონტროლის პალატასთან დაკავშირებით ყველა პარტიამ ნათლად ვერ გაიგო. მინდა განმარტო ის გარემოება, რომელიც უკავშირდება ჩემს განცხადებას. ეს კომენტარი ეხებოდა კონტროლის პალატის პასუხისმგებლობასა და უფლებამოსილებასთან დაკავშირებულ წინააღმდეგობას. ის გამოწვეული იყო ინფორმაციის ნაკლებობით, რომელიც გვაქვს და იმით, რომ არ არის ნათელი პასუხისმგებლობა და უფლებამოსილება, რომელიც აქვს კონტროლის პალატას კანონის ამ მოთხოვნების აღსრულების დროს, განუცხადა ელჩმა ჟურნალისტებს ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. მისივე თქმით, საქართველოში ხშირად არის ხოლმე პოლარიზებული პოლიტიკური გარემო და საზოგადოებას უჩნდება სურვილი იყოს უფრო მეტად ინფორმირებული პასუხისმგებლობის შესახებ, რომელიც აქვს ამა თუ იმ ორგანიზაციას, რაც საბოლოო ჯამში არჩევნების სამართლიან გარემოში ჩატარებას უკავშირდება.